გამარჯობა მეგობრებო, მოგესალმებით, ვირჩევთ ფრჩხილებს და ძალიან ჩქარა მინდა რომ იყოს 500 ლაიქი, წავიდა. დიზაინი მომწონს, მაგრამ ცოტა ბევრია ჩემი აზრით. მომწონს, არ არის ცუდი მეხუთეზე, შემდეგ. მეცხრეზე საერთოდ არ მომწონს. კარგია, საყვარელია. გავიკეთებდი, მაგრამ ცოტა გრძელია. No, ასეთი არ მინდა, არ მომეწონა. ნუ ცოტა ნაკლები ასაკის, ცოტა პატარა ასაკის უფრო სწორედ რომ ყოფილიყავი, მაშინ გავიკეთებდი მეოთხეზე. ეხლა არა. არც კარგია, არც ძალიან ცუდია მეექვსეზე. აუ ეს ბარბის რაღაცა თუ Hello Kitty-ს მეოთხეზე რატო დავაყენე, არ მინდოდა. აუ ეს ძალიან კარგია, მომწონს მეორეზე. პირველზე რას დავაყენებ, როგორ მაინტერესებს. ეს მეშვიდეზე, როგორც ყოველთვის დამრჩა ყველაზე კარგი ან ყველაზე ცუდი და უკვე მეშინია. არა, არც ყველაზე ცუდს არ იმსახურებს, მაგრამ ეხლა მაგარი იქნება თუ პირველზე დამრჩება ყველაზე ცუდი და ღირსიც ხო ვარ მერე? ვაიმე, პროსტა რა მაგარია, ესე იგი რა გადარჩენილი ვარ, ბევრი ლაიქები, აი მარტო მაგიტო ძალიან სწრაფად გელოდებით.